საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის 17 წლამდელთა გუნდი ქალაქის მერიას ესტუმრა. კახაბერ მახათაძემ 17 წლამდელებს ოქროს ლიგის გათამაშებაში ვიცე ჩემპიონის ტიტულის მოპოვება მიულოცა. სასიხარულოა, რომ ზესტაფონის 17 წლამდელთა გუნდმა მეორე ადგილი აიღო. ეს მთლიანად ზესტაფონის გამარჯვება აღნიშნა ქალაქის მერმა და ახალგაზრდა ფეხბურთელებს ხელშეწყობას დაპირდა. Ძალიან სასიხარულო ამბავია. Ჩვენმა ზესტაფონელებმა 17 წლამდე ასაკის ფეხბურთელებმა აიღეს მეორე ადგილი და მინდა რომ ეს მარტო მათი გამარჯვება არ არის, ეს არის მთელი ზესტაფონის და ზესტაფონელების გამარჯვება. Მე მინდა მიულოცო ყველა ზესტაფონელს ასეთი წარმატება და ჩვენიდან ყველანაირი ხელშეწყობა იქნება იმისათვის, რომ სპორტი უფრო მეტად განვითარდეს და ასეთი კარგი დღეები და ასეთი წარმატებები ბევრი ჰქონდეს ზესტაფონელებს. საფეხბურთო კლუბის მენეჯერმა გუნდის სახელით ზესტაფონის მერ სიმბოლური საჩუქარი გადასცა. კახაბერ მახათაძემ კი ფეხბურთელებს წმინდა გიორგის ხატი უსახსოვრა. ფეხბურთელებთან შეხვედრა საკრებულოს კულტურის, სპორტის და ახალგაზრდულ საკითხთა კომისიის თავმჯდომარის კობა გოჩალეიშვილის ინიციატივით მოეწყო. მისი თქმით, ეს ისთაობაა, რომელთაც შეუძლიათ ქალაქის სპორტის ან პოპულარული სახეობით ასახელონ. მათი გამარჯვება 10-ჯერ და 1000-ჯერ სასიხარულო და საბედნიეროა. ეს არის ის მომავალი თაობა ფეხბურთში, რომელიც შეძლებს ზესტაფონი ასახელოს ამ ფრიად პოპულარულ სპორტულ სახეობაში, რასაც ფეხბურთი ქვია, რაც ყველა გულშემატკივარს ასე ძალიან უყვარს და იმედი გვაქვს, რომ ეს ბიჭები დღეს, როდესაც იგრძნობენ ყურადღებას საზოგადოებიდან, მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობისგან ყურადღებას, მომავალში უფრო მეტად სტიმულირებული იქნებიან. შეგახსენებთ, რომ 2017 წლის ჭაბუკთა ოქროს ლიგის დასკვნით ტურში ზესტაფონელთა გუნდი თბილისის დინამოს დაუპირისპირდა. გადამწყვეტ მატჩში ზესტაფონლები მხოლოდ ერთი ქულით ჩამორჩნენ მეტოქეს. მე მინდა აგრეთვე მიულოცო სრულიად ზესტაფონს და ყველა ზესტაფონელს ეს წარმატება. თბილისის დინამოსთან ორი ქულის წინ ვიყავით ბოლო თამაშამდე, ბოლოს რაღაც იყო შეცდომები თამაშის მსვლელობის დროს, დავმარცხდით, რაც სამწუხაროა და გადავიკავეთ საპატიო მეორე ადგილს. მუნიციპალიტეტის მერიაში გამართულ შეხვედრას 17 წლამდელთა გუნდის ფანკლუბის და მედია საშუალებების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. გაზეთ „ლელო“ ჟურნალისტმა ალეკო კაკაურიძემ გუნდს გამარჯვება მიულოცა და ზესტაფონელებს დიდ ფეხბურთში დაბრუნება უსურვა. ეს არის მთლიანად მთელი გუნდის დამსახურება, რა თქმა უნდა, მე მინდა გამოყო სამწვრთნელო სტაფი, ურამაზმიშვილი, ლაშამაზმიშვილი, ხელმძღვანელობა კლუბის, მათგარეშე შეუძლებელი იქნებოდა და ასევე მთავარი მადლობა ეკუთვნით ბიჭებს, რომლებმაც ყველაფერი გააკეთეს და ჩემი აზრით ეს არის ვერცხლი, რომელსაც დაკრავს ასე ვთქვათ ოქროს ელვარება და მე დარწმუნებული ვარ იმაშიც, რომ ეს იქნება ერთგვარად დიდი ფეხბურთის კარიბჭის გასაღები ამ ბიჭებისთვის იმ დიდ გზაზე, რასაც ქვია სერიოზული ფეხბურთის თამაში, იმიტომ რომ ეხა მიღწეულზე დაკმაყოფილება არც შეიძლება ფეხბურთში და მე ვიცი, რომ არც ესენი არაპირებენ და შესაბამისად იმის იმედიც მაქვს, რომ უახლოეს მომავალში ზესტაფონში დიდი ფეხბურთი დაგვიბრუნდება, რაც თითოეულ ჩვენთაგან ის ოცნებაა. მე მგონი, რომ ეს არის საწინდარი ახალი ეპოქის დასაწყისისა, იმიტომ რომ ამ გუნდის ყველა ფეხბურთელი არის ჩვენი კლუბის გაზრდილი და ზესტაფონის მკვიდრი. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა უშუალოდ ამ საკითხში, რომ ეს ზესტაფონელები არიან. კი, შეიძლება იყვნენ ლეგიონერებიც, მოვიდნენ შემდგომში და მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება ნაბიჯი წინ მეორე ლიგიდან, პირველ ლიგაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ.